მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? მე დღეიდან გადავღებ ტოკაბოკას ვიდეოებს. და ახლა გაცნობთ ოჯახის წევრებს და დაგათვალიერებინებთ სახლს. მოდით დავიწყოთ. ახლა ამოვაყენოთ პერსონაჟები. ანუ ხალხო, არ შემჩათ ესეთი რაღაც განახლებაა, რომ ეს დადიან რა და ჩემ მეგობარს ედო ვიდეო TikTok-ზე, მაგრამ მგონი წაშალ და უნდა ვკითხო მერე. რა მოვხსნი ამას. ან ვერა. და მოკლედ დავიწყოთ. ამ გოგონას, ანუ დედას ქვია ნუცა. ეს არის მოსწავლე, სახელად ნინი. და ეს არის მამა, სახელად ლევანი. მოკლედ ესეთი ოჯახის პერსონაჟები არიან. ესეთი პერსონაჟები არიან. მოდი ახლა დაგათვალიერებინებთ უცებ. აი ესეთი პირველი სართული ესეთია. ძალიან ჩქარა უნდა დაგათვალიერებინოთ, რომ მოასწროს მისაღები რა და ესეთი აქაც შეგიძლია ფეხები რო გადმოადო და რამე და აქაც უნდა საპირფარეშო და ესეთი ოთახი სადაც შეიძლება გაკვეთილები ისწავლო რა. ავიდეთ მეორე სართულზე, რომ ავა დაგებრუნდებით. მოკლედ ესეთი აქ რომ მოდიხარ, აქეთ ესეთი ისა გარეთ, მერე აქაც კიდე რაღაცები შეიძლება დავამატო, არ ვიცი. აქ მაქვს შუქი, იმიტომ რომ მაგალითად ახლა დავაღამებ. აი აქ რო ავანთო რა. აქ იმედია სამზარეულოში მაქვს შუქი, აი ეს სამზარეულო, ჯერ არაფერი არ აწყვე კარატები. ეს გარდიობის ოთახი, იმიტომ რომ ვერ დავტევდი აქაც ესე. და ხო რა ესეთია. ეს აი გოგონას ოთახი. აი განხებთ ეს ვისი ოთახია რა. ეს არის აი აქ მამათი ოთახი. არის ის. აუ, დამიწერეთ კომენტარებში დედას და ბავშვის როლი შევცვალო. რაღაც ეს უფრო არა გავს დედას. დამიწერეთ კომენტარებში შევცვალო თუ არა. თუ ექნება სამი კი რომ შევცვალო, შევცვლი მათ როლებს და თუ ექნება ხო რა. თუ ექნება სამი კი შევცვლი მათ როლებს. ეხლა კი დამიწერეთ კომენტარებში და გადავუღებ პირველ სერიალს. რადგან შეიძლება ხა ეს ვიდეო ბევრმა არ ნახოს, იყოს ასე მათი როლები. და მერე თუ მოვიფიქრე, შევცვლი და ეხლა ველოდეთ პირველ სერიას, სეზონს და პირველ სერიას.